მიმდინარე წლის 27 მაისს ქალაქ თბილისში საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ორგანიზებით ქართული დიასპორის დღისადმი მიძღვნილი ფორუმი სახელწოდებით „დიასპორა სამშობლოსთვის: ტრადიცია, ერთიანობა, განვითარება“ გაიმართა. ფორუმი მიზნად ისახავდა სახელმწიფოსა და დიასპორას შორის კავშირებისა და თანამშრომლობის გაღრმავებას, საქართველოს სახელმწიფოს მიერ ქართული დიასპორის მიმართ არსებული სტრატეგიისა და პროგრამების ფართო აუდიტორიისთვის გაცნობას, ამავდროულად დიასპორის წინაშე არსებულ გამოწვევებზე მსჯელობას, ერთობლივი გზების დასახვას, თანამემამულეების ცოდნის, პროფესიული გამოცდილებისა თუ პოტენციალის ქვეყნის სასიკეთოდ გამოყენებისა და საქართველოს განვითარებაში დიასპორის ჩართულობის უზრუნველსაყოფად. ფორუმზე მოწვეულნი იყვნენ საზღვარგარეთ მოქმედი დიასპორული ორგანიზაციების, საკვირაო სკოლებისა და შემოქმედებითი კოლექტივების ხელმძღვანელები. უცხოეთში სხვადასხვა სფეროში მოღვაწე თანამემამულეები, საქართველოს მთავრობის, საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური კორპუსის, აკადემიური წრეების, ბიზნესის, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ფორუმში მონაწილეობა მიიღეს და თანამემამულეებს სიტყვით მიმართეს ქვეყნის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების უმაღლესმა თანამდებობის პირებმა. ყოველწლიურად დიასპორის ფორუმის ფარგლებში ჩვენი შეკრება ემსახურება ჩვენი ურთიერთობის განვითარებას და სამშობლოსთან ჩვენი ძვირფასი თანამემამულეების კავშირის განმტკიცებას. საქართველოს მთავრობის ძალისხმევით ბოლო 10 წლის განმავლობაში თვისობრივად შეიცვალა ქართული დიასპორის შესაძლებლობები. მათი ხელშეწყობისთვის სახელმწიფო მუდმივად ახორციელებს საგრანტო პროექტებს. ყველა ნაბიჯი, რასაც სახელმწიფო დგამს, მიმართულია ერთი მიზნისკენ: ჩვენს თანამემამულეებს შეუნარჩუნოთ ქართული იდენტობა სამშობლოსთან და ქართულ კულტურასთან მაკავშირებელი ძაფები. მივესალმები ბატონ პრემიერ-მინისტრს, ბატონ პარლამენტის თავმჯდომარეს, ქალბატონ საგარეო საქმეთა მინისტრს, საპატრიარქოს ტახტის მოსახლე სენაკის და ჩხოროწყუს მიტროპოლიტს შიოს, საპატრიარქოს წარმომადგენლებს, მოგესალმებით აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს, ბატონებო და ქალბატონებო. წარმოაჩენთ ჩვენს ქვეყანას, თქვენ ხართ ელჩები და საქართველო მდიდარია თავისი კულტურით, თავისი ისტორიით, თავისი წარმომავლობით და ნამდვილად გაქვთ იმის უფონება და შესაძლებლობა, რომ წარმოაჩინოთ ჩვენი ქვეყანა. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობა მინდა გადავუხადო საგარეო საქმეთა სამინისტროს, ჩვენს ხელისუფლებას იმისთვის, რომ ძალიან ნაყოფიერად და მნიშვნელოვან საკითხებს ავითარებს ჩვენს დიასპორასთან ერთად და ეს პროცესი დარწმუნებული ვარ, უფრო მჭიდრო გახდება. ვიყოთ ჩვენი სამშობლოს მოყვარულები, სადაც არ უნდა ვიყოთ, სამშობლო თან უნდა გვდევდეს ყოველთვის და მით უმეტეს, როცა ვართ საზღვარგარეთ, განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებთ დამერწმუნებით, რომ აბსოლუტურად სხვა განცდებით ხართ და მერე უფრო შეიგრძნობ თუ რა სიმდიდრეს ფლობს, რა მნიშვნელობა აქვს, როცა ხარ ქართველი და როცა გაქვს ასეთი ისტორია. მთავრობის მხრიდან დიასპორასთან ურთიერთობას ბატონ ირაკლი კობახიძეს ვთხოვ. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. სახელმწიფოს ძალისხმევა მომავალშიც იქნება მიმართული ისეთი პროგრამების განხორციელებისკენ. რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს სამშობლოში დაბრუნების გადაწყვეტილება. მე მინდა მადლობა გადავუხადო საზღვარგარეთ მცხოვრებ ჩვენს თანამემამულეებს, ქართულ სათვისტომოებს, მართლმადიდებლურ სამრევლოებს და ქართულ ფოლკლორულ ანსამბლებს. ფორუმის ოფიციალური გახსნითი ნაწილის დასრულების შემდეგ მონაწილეებმა მუშაობა გააგრძელეს შემდეგ თემატურ ჯგუფებში. პირველი განათლება და კულტურა, ჩვენი იდენტობა მსოფლიოში, მეორე ბიზნესი და ეკონომიკა, დიასპორის პოტენციალი ინვესტიცია საქართველოს მომავლისთვის და მესამე ახალგაზრდობა და დიასპორული მედია, დიასპორის ხმა. იმ სცენაზე ის დანთებული ქართული სული, ქართული გენი, ქართული ღირებულებების ზეიმი ამ იქ დაბადებულ ახალგაზრდებში, პატარებში. ეს იგრძნობა და კიდევ ერთხელ მინდა თითოეულ მასწავლებელს, თითოეულ ქორეოგრაფს, თითოეულ მღვდელს, ვინც იქ ცდილობს, რომ შეუნარჩუნოს ამ ბავშვებს და ამ ახალგაზრდებს ეს ქართული ნიჭიერება. კიდევ ერთხელ მადლობა და იცოდეთ ყველამ, ვინც ეხა გვიყურებთ საზღვარგარეთიდან, რომ სახელმწიფო ზრუნავს თქვენზე, სახელმწიფო აქცენტირებულია, რომ თქვენ მშვიდობიან საქართველოში დაგაბრუნოთ. ამ მსოფლიო გადანაწილებაში ჩვენ ვცდილობთ, რომ მშვიდობა შევინარჩუნოთ და ის გავაკეთეთ. და ამაზე უნდა დაშენდეს შემდეგ უკვე ეკონომიკური განვითარება და კონკურენტული სამართლებრივი სახელმწიფო. ჩვენ ამას ვაკეთებთ და თქვენი დახმარებით ჩვენ ამას მივაღწევთ. გაიხარეთ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს სპეციალური მიწვევით დიასპორის ფორუმზე საპატიო სტუმრებს შორის, როგორც მომხსენებელმა ბიზნესისა და ეკონომიკის საკითხებისადმი მიძღვნილ თემატურ ჯგუფში მონაწილეობა მიიღო თურქეთში მცხოვრებმა წარმოშობით ქართველმა კომპანია ჯეოლივის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა და პროექტის ინიციატორმა აჰმედ ქაჰრამან გოგროჭაძემ. თურქეთში მოღვაწე სხვა ქართველებთან ერთად მას უდიდესი წვლილი მიუძღვის გრანდიოზული პროექტის საქართველოში ზეთისხილის კულტურის შემოტანასა და წარმოების შექმნაში. მოხსენების შემდეგ კომპანია ჯეოლივის წარმომადგენელს გადაეცა ჯილდო.